დავუნდით პირდაპირ ეთერში, ყვა ხო ტელეფონით მოაშორე აქედან. ჩვენ სტუმართან როგორც უკვე დაგპირდით, გავაგრძელებთ საუბარს. გიორგი, როგორ ხარ? ხარ აგრესიული. გადასარევა. ჩემს ემოციებს შემოგარტყას ვახოთი. აჩერ როგორ ხარ? მე კარგად ვარ. თქვენ როგორ ახალ? ძალიან კარგად ვარ, იმიტომ რომ სპორტზე საუბრობდით და ჩვენ სამაყო ბიჭებზე საუბრობდით და როგორ მეუყოთ რა, მაგრამ ძალიან კარგად. როგორც ჩვენ ყველა მთელი ერი, მთელი საქართველო შენც ესე კარგად ხარ. კი, კი და ძალიან მიხარია, რა ვიცი, ულოცავ ყველას და კიდევ ერთხელ რაღაცნაირად აი გაერთიანებულები ვართ ძალიან და ეს მუხტი არაფრით არ უნდა დავკარგოთ რა. დარწმუნებული ვარ, რომ არ დავკარგავთ და რაღაცნაირად იმაშიც დარწმუნებული ვარ, რომ საოცარი თამაში იქნება ესპანეთთან. მე მიხარია, რომ ეს თამაში არის კვირას და ორშაბათს ეთერში არ მიწევს შესვლა, იმიტომ რომ ფიზიკურად ხმა არ ექნებოდა. არანაირი. თან უკვე მოგებაზე და წაგებაზეც არ არის. ისეთი თამაში აჩვენეს ჩვენმა ბიჭებმა, რომ დარწმუნებული ვარ, ყველა რაღაცნაირად შინაგანად მაინც შევიდეთ მობილიზაციაში. ეხა სანამ აი ნინუცა ტელეფონს წამართავდა, მანამდე ვკითხულობდი ზუსტად ახალი ინფორმაციები დაიდო, იმიტომ რომ ევროპა 2 საათით წინ არის ჩვენზე და პრესკონფერენცია იყო, ასე ვთქვათ, ინტერვიუ იყო ვილისანიოლთან და ესეთი ფრაზა გააჟღრა, რომ ჩვენ როგორც პორტუგალიასთან გავედით სათამაშოდ ფეხბურთის, ასევე გავალთ ესპანეთთანაც და მე დარწმუნებული ვარ, რომ არ არის ფეხბურთი, არ არის ყველდა მხოლოდ მოგება წაგება, ფეხბურთი არის ყველაზე ერთ-ერთი ის სპორტის სახეობა, სადაც უმაღლეს დონეზე არის აყვანილი სიყვარული მაყურებლის და გულშემატკივარის და მე ვფიქრობ, რომ ჩვენი ბიჭები ზუსტად ამისთვის გავლენ სათამაშოდ, რომ კიდევ ერთხელ მოიგონ უკვე მრავალჯერ მოგებული გულშემატკივარის გული და წარმატებებს უსურვებ და გაძლიერებას, რაც ყველაზე მთავარია, იმიტომ რომ ყველა სუპერ გმირია აბსოლუტურად. მე ვფიქრობ, რომ მარველი მომავალ სეზონზე გადაიღებს საქართველოს ნაკრებზე. ალიანს აუმირსო სანახავი კომიქსი იქნება საქართველოს ნაკრების და მამარდას ის გიფები, რაც იყო სხვა პროტოტიპებიდან აღებული, სრულიად ახალი მამარდას ის გაი იქნება. და ასე ყველა. ეხა დაუბრუნდა ჩვენ სტუმარს, იმიტომ რომ ძალიან კარგი სიახლეებია, ძალიან მნიშვნელოვანი ამისთვის ემზადება, თუმცა ისთვის ეს უკვე თავად გითხრას. ზაფხული მოდის და ყოველთვის აქტიურია ხოლმე მომღერლებისთვის და ბენდებისთვის და ჯგუფებისთვის ზაფხული. რა გეგმები გაქვთ და ის სიახლეც რომ გაუჟღეროთ ჩვენს მოგონებას? ძალიან მიხარია, რაღაცნაირად ეს ჩვენი ამბავი, მივდივართ 6 ივლისს კრაკოვში, პოლონეთში, სადაც იქნება ჩვენი პირველი სოლო კონცერტი. ეს არის პირველი სოლო კონცერტი, რომელიც საქართველოს ფარგლებს გარეთ არის. ეს არის თავარი მოვლოდინი, რომელსაც ველოდებით, იმიტომ რომ პოლონეთში ბევრი ქართველი ცხოვრობს, ბევრი ემიგრანტია, ასევე სოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან იქნებიან ჩამოსულები ადამიანები, რომლებიც ფესტივალის ფარგლებში მიიღებენ მონაწილეობას და ორმაგად გასახარია, იმიტომ რომ ეს ფესტივალი მიზნად ისახავს საკონცერტო დიდი ფესტივალია, რომელიც ყოველწლიური იქნება, წელს პირველად ტარდება კრაკოვში და მიზნად ისახავს ქართული ღვინის და ქართული კულტურის პოპულარიზაციას, რაც აი რაღაცნაირად ერთ-ორჯერ ამაღლებს იმ მოლოდინს, რა მოლოდინიც რაღაცნაირად ჩვენ და ჩვენს მუსიკოსებს აქვს. ველო ბენზადებით ამ კონცერტისთვის და ეგ არის ჩვენი თავარი ამბავი, რისთვისაც რაღაცნაირად ეხლა აბსოლუტურად სხვანაირად ვართ მოტივირებული. მარტო თქვენ საქართველოს წარმომადგენლები მარტო თქვენ იქნებით თუ სხვადასხვა ბენდებიც არის კიდე? არა, ჩვენ ვიქნებით მხოლოდ ვიმღერებთ საქართველოს სახელით და იცი რა, ერთი არის რომ საქართველოს ქართულ მსმენელს და მაყურებელს ამბობთ რომ კრიტიკულია და მართლა ესე არის იდეაში, იმიტომ რომ საქართველოსში მეტნაკლებად რაღაცნაირად ბევრი რამ გვაქვს მოსმენილი, იმიტომ რომ ყოველდღიურად რაღაცა გვიწევს, შეხება. იქ ვერ გეტყვით, აი პირველი ემოცია იქნება, ასე ვთქვათ, რაღაცა ტესტო რეჟიმში გვაქვს ჩვენს რეპერტუარი, იმიტომ რომ არ ვიცით, ძირითადად გვინდა რომ იყოს დატვირთული ქართული სიმღერებით და ქართული ხმა და ქართული ჟღერადობა გავაგონოთ იქ ამ მსმენელს, თუმცა გვექნება ინგლისურენოვანი სიმღერებიც, რომელიც რაღაცნაირად მგონია რომ ესეც ჩართავს, იმიტომ რომ ეხა 2-საათიანი კონცერტი ცოტა რთულია. ხო, ხო. იცი რა არის, ჩვენ გვაქვს ავტორო რამდენიმე სიმღერა, რომელსაც ვაჟღერებთ ხოლმე, მაგრამ იცი როგორ არის, ანუ მთლიანად რო საავტორო კონცერტი გავაკეთოთ, ჯერ რაღაცნაირად ამისთვის თლად ასეთი მომზადებულები ვერ ვართ, იმიტომ რომ საკმაოდ რთულია ადამიანები მოიზიდო ამ სფეროში აბსოლუტურად შენი სიმღერით, იმიტომ რომ აბსოლუტურად ის სიმღერა, რომელიც პირველად ისმის ადამიანი, ეს რა თქმა უნდა ყველაზე ღირებული, ყველაზე მნიშვნელოვანია, თუმცა აი სადღაც 3
ამის სიმღერა ქავერი, მე ერთი სიმღერა ჩვენი რაღაც ესე ვაპარებთ ხოლმე, იმიტომ რომ ბალანსი არის და ხო, აი რაღაცა ინტერაქციის ამბავი რო არის. მუსიკოსისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ნინუცა. ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც გადიხარ სცენაზე და იქიდან პირველივე წუთებიდან მუხც მიიღებ და მერე გააგრძელებ კონცერტს და ეს აი გვარამ როგორც გაიტანა პორტუგალიასთან, ხო იცი, პირველივე წუთზე და სრულიად დამსწრეს საზოგადოების გული მოიგო, ასევე უსურვოთ გიორგის, რომ პირველივე წუთიდან სრულიად ის შეგრძნეს საზოგადოების გული მოიგო. მე ვამბობ უნდა ვთქვა, რომ ჩვენ გადაკვეთა გქონდა ერთ-ერთ ქალაქში ვიყავით, სადაც მე ვიყავი წამყვანი და ცხადო თავის არაჩვეულებრივ ვენთთან ერთად იყო და აი პირველივე წამიდან რო გამოვიდა ესეთი მოხდა იქ, ამიტომ ნუ ხარ ეგეთი ვიზე რას იძახი ახლა სასწაული წამყვანი რო ხარ ყველა თავები არ გაჩერდა ეს არმია ადამიანების არ გაჩერდნენ ისეთი ემოციები იყო მართლა ყველამ ვიცით და ყველა თანხდებით როგორი საოცარი ადამიანიც ხარ და ეს მუხტი ყოველთვის გადამდგარია ძალიან დიდი მადლობა სასწაული მინდა რომ ვკითხო რა სანამ იმღერებს რაღაცა მინდა ვკითხო როდესაც გაიგე ეს რაღაცა ნერვიული ხარ და ჩვენ მოწმობთ რაღაცა იმიტომ რაღაცნაირად ემოციები მოწმობთ იმიტომ რომ ვიცი იმღერებს უკვე მაგრამ ისეთი წასადგენი ალბათ რომ მაგითონ ნერვიული მე მაინტერესებს როგორი იყო თქვენი ემოციები როდესაც გაიგე რომ ამ ფესტივალზე მიიღებდით მონაწილეობა რა თქმა უნდა დადებითი მკითხე რამდენი სიმღერა სიმღერებს და საინტერესო იყო და მაინტერესებს და ესე მიაწყობთ ამ სიმღერებს თუ პერიოდულად გამოხვალთ 30 სიმღერა იქნება საშუალოდ საათნახევრიანი რეპერტუარი საათნახევარი 2 საათი გააჩნია მაყურებელი როგორც წამოყვება და რა ინტერაქციაც იქნება თუმცა რა თქმა უნდა იყო სასიხარულო ამბავი თან ერთი ორჯერ არის სასიხარულო ის ამბავი რომ კრაკოვიდან ჩამოსულებს ასევე ბათუმში გვაქვს რამდენიმე სოლო კონცერტი სოჰოში მათ შორის პირველი კონცერტი გვექნება 4 ივლისს სოჰოში აქ რაღაცა კლუბურ გარემოს მოვერგებით და რაღაცნაირად ვიყვარს ხოლმე იქ კარგი გარემო არის ხოლმე ზოგადად და კარგი კონცერტები და კარგი ივენთები გამოდის და ამისთვის კიდე ცალკე რაღაცა რეპერტუარი გვაქვს. დავიმატეთ ახალი მუსიკოსი ზუკა რომელიც უნიჭიერესი ბიჭი არის და ჩვენს ზუკა გამარჯობა. ჩვენს კოლექტივს და ჩვენს გუნდს შემოუერთ და რაც ძალიან გვახარებს და რაღაცნაირად ეს მარტო მუსიკა არ გვაერთიანებს, მეგობრობაც გვაერთიანებს და ეგ არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ რაღაცა გვიყვარს, ეს თქვენი არითმეტიკა. არითმეტიკა ხო არ შეცვლილა 4 + 2 ხო ხართ ისე? 4 + 2 ხო ვართ და ეხლა მართლა 6-ნი გავყვეთ, მაგრამ 5-ნი ვიყავით და ჩვენს მაყურებელს კიდევ სანამ გიორგი ესე იგი გაემართება უკვე მიკროფონისკენ და შეასრულებს კიდევ ერთ დაუვიწყან ნაწარმოებს, მე მანამდე და წარმოადგენს კოკაკოლა რაღა წარდგენა უნდა და ერთს ვიტყვი რომ კოკაკოლა რო გვერდში უდგას სპორტს მე მგონი არც ასე არც ერთი კომპანია არ უდგას გვერდში არა მარტო სპორტს მუსიკასაც და სხვა სახელოვნებო დარგებსაც მაგრამ ერთს გეტყვით რომ მიხეილ მესხზე როდესაც თქვენ უყურებთ პირდაპირ ტრანსლაციას ფეხბურთისას და გულ შემატკივრობთ თქვენს ნაკრებს ამაში დიდი წვლილი კოკაკოლას მიუძღვის და მე ახლა გავხსნი კოკაკოლას და სრულ ნეტარებაში ვიქნები ფეხი ფეხზე გადავდე კოკა კოლას მოხუპავ და მოუსმენ ბენს 4 + 2 რომ მართლაც რომ შედგა 4 + 2